განადგურდება თუ არა პირადი ცხოვრების ამსახველი ფარული ვიდეო მასალა. სავარაუდოდ ეს საკითხია განხილვის მთავარი თემა შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარე შეხვედრაზე, რომელიც 1 საათის წინ დაიწყო. ირაკლი ღარიბაშვილს არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ჟურნალისტები ხვდებიან. თამარ გოგესაშვილი ესაუბრა შეხვედრის მონაწილეებს. თამარ, თუ არის ცნობილი კონკრეტულად რა საკითხთან დაკავშირებით დაიბარეს ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით შექმნილი სპეციალური კომისია დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროში. შინაგან საქმეთა სამინისტროში შეხვედრა ამ წუთებშიც მიმდინარეობს. კომისიის სხდომა გუშინ გვიან ღამით დაიგეგმა და როგორც თავად კომისიის წევრები ამბობენ, ამ შეხვედრის ინიციატორი შინაგან საქმეთა სამინისტროა. არასამთავრობო სექტორისთვის უცნობია თუ რა კონკრეტული საკითხი იქნება განხილული დღევანდელ სხდომაზე, თუმცა უცვლელია მათი პოზიცია ფარული ჩანაწერების განადგურებასთან დაკავშირებით. კომისიის წევრებმა სხდომის დაწყებამდე კომენტარები გააკეთეს და აღნიშნეს, რომ პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები, რომელიც არ შეიცავს დანაშაულის ელემენტს, უნდა იქნეს დროულად განადგურებული და ეს უნდა მოხდეს კვირას, როგორც ამასთან დაკავშირებით შეთანხმება იქნა მიღწეული. რაც შეეხება ზუგდიდში აღმოჩენილ ფარულ ჩანაწერებს, კომისიის წევრთა განცხადებით, ეს ჩანაწერები აშკარად შეიცავს დანაშაულის ფაქტებს და ეს უნდა იქნეს გამოყენებული როგორც ნივთმტკიცება იმ კონკრეტული პირების წინააღმდეგ, რომელთა მიმართაც სისხლის სამართლებრივი დევნა უკვე მიმდინარეობს. ჩვენი ხედვა რჩება შეუცვლელი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ პირად ცხოვრებასთან დაკავშირებული და პირადი ცხოვრების ამსახველი მასალები უნდა განადგურდეს სასწრაფოდ და ეს მოხდება ჩვენი შეთანხმებით კვირას 3 საათზე. დღევანდელი შეხვედრის მიზანი არ ვიცი რა არის. გუშინ გვიან გადაწყდა ამ შეხვედრასთან დაკავშირებით. შესაბამისად, გავიგებთ შევალთ და გავიგებთ რაში არის საკითხი. კანონი პირდაპირ ამბობს, სხვა შორის ბევრია სპეკულაციები, რომ თითქოს კანონი სხვა რამეს ამბობს. ოპერატიულ სამძებრო საქმიანობის შესახებ კანონში პირდაპირ წერია, რომ ის ინფორმაცია, რომელიც არის პირადი ცხოვრების თაობაზე, არ შეიცავს დანაშაულის ნიშნებს და ის ინფორმაცია არანაირად არ არის კავშირში თვითონ ინფორმაციის შინაარსი დანაშაულთან, არის პატივის და ღირსების შემნახველი, მაკომპრომენტები უნდა განადგურდეს. ფარული ჩანაწერების განადგურების საკითხს დღეს კიდევ ერთხელ გამოეხმაურა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში რიჩარდ ნორლანდმა მთავრობის პრინციპულ პოზიციაზე ისაუბრა. ეს საკითხი საზოგადოებრივი განხილვის საკითხია, რომელშიც ჩართულია საზოგადოება. რამდენადაც ვიცი, მთავრობას ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით პრინციპული პოზიცია აქვს და მის განადგურებას უჭერს მხარს. ეს საკითხი საზოგადოებრივი განხილვის საკითხია, რომელშიც ჩართულია საზოგადოება. რამდენადაც ვიცი, მთავრობას ფარულ ჩანაწერებთან დაკავშირებით პრინციპული პოზიცია აქვს და მის განადგურებას უჭერს მხარს. შესაძლებელია საუბარი იყოს იმაზე, რომ ჩანაწერების ნაწილი გამოყენებული იყოს როგორც მტკიცებულებად. მე შეგახსენებთ, რომ კომისია, რომელიც ფარული ჩანაწერების განადგურების საკითხზე მუშაობს, ხელმძღვანელობს შინაგან საქმეთა მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, კომისიის შემადგენლობაში არიან ასევე მთავარი პროკურორი არჩილ კბილაშვილი, სახალხო დამცველი უჩან ანუაშვილი და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. დღეს იმართება ამ კომისიის მესამე შეხვედრა, თუმცა რა საკითხს განიხილავენ სხდომაზე, ეს შეხვედრის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი, რადგან დღევანდელი სხდომაც დახურულია მედიისთვის. მადლობა, პირდაპირ ეთერში თამარ გოგესაშვილი საუბრობდა.